Rusema daiçqes xirimis apetkebuli xidi sheketeba. Etqoba martla magrad moxta tamambis gamo, radgan teli ambavi iqo gamrtuli am 300 toniani pilis gadatanaze. Romosats anu am proces am pilis gadatanisa rusetis plat vicepremieri Khusnulini iradat khemzghonelobda, ghirs aghnishnat rom miuxedavat premier-ministris gangargulebisa. Rusetchi rom qirimis khidis suli aghdgena dasuldeba momovali tslis sapulonde tsxadia tavarsardis tsinashe rusebi tsdiloben drovulad aghadgino khidi romlis apetkebaze gansakutrebuli reagireba khonda rusetis prezidents da samkhedro khemzghonelobas da sapasukhos araketo dartmebit titkmis srulad gamoiqvanes qobridan ukrainis energosistemis mesameti mokret es aris is video romelis amas qualapers aghtserda, magram qlav tsqliatchia mokceuli am qualapris gamo Ukrainis dedakhalaki da misi mosakhleoba, romelis gaptkhilebulia Kievis meris Vitali Klitschkos mier da gaptkhilebebs shoris aris rom jobs gamoizamtron mat shoris sadme svagan, radgam tsitireb Klitschkos unda moemzadot varesistvis, anu mzime zamtristvis. Qola shemtkhovashi chem mosazreba rom sakartvelo unda elodos am zamtarshi migratsiis akhal talgas. Ეს გარდუალია, ეს მიგრაცია შესაძლოა იყოს მცირე, ან შესაძლოა იყოს არანაკლებ მასშტაბური, როგორც ეს იყო თუნდაც რუსეთიდან მიგრაციის მეორე ტალღა, ანუ ეგრეთ წოდებული დეზერტირების ტალღა, ანუ ვინც გამოექცნენ სავალდებულო სამხედრო სამსახურს. ასე რომ ეს ჩემ პირადი პროგნოზია, რომ წელს ეს მიგრაციის ტალღა კიდევ იქნება, რომელიც გასათვალისწინებელი გვექნება. Სხვათაშორის რუსულმა Forbes-მა ამ თემაზე ასევე გაარკვია და დედას იფიცება, რომ რუსეთიდან წლის დასაწყისიდან სულ 700,000 მოქალაქე გავიდაო და საქართველოში აქედან 112,000 რუსეთის მოქალაქე ჩავიდაო. მაშინ როცა ყაზახეთში 260,000, უზბეკეთში 318-იო, მოკლედ სხვათაშორის სომხეთში, რომელიც ასევე საკმაო პოპულარობით სარგებლობს რუს მიგრანტებში, იმდენი რუსი ჩავიდა, რომ ეს საკმარისი გახდა სავალუტო ფონდისთვის მიმდინარე ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 11% ზრდისკენ გადაეხეტა პოზიტივისკენ ჩვენი მეზობლებისთვის ჰაესტანიდან. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კი 2022 წლის ოქტომბერში საქართველოში 500,000 ვიზიტორის შემოსვლას აფიქსირებს, საიდანაც 354,000 იყო ტურისტიო, ანუ 24 საათზე მეტი ვინც გაჩერდა საქართველოში, რაც 2021 წლის ოქტომბერთან შედარებით, ანუ წელს ოქტომბერში ორჯერ მეტი, 278,000-ით მეტი ვიზიტორი შემოვიდა, ხოლო ტურისტების რაოდენობა 83%-ით არის გაზრდილიო. თუმცა 2019 წელთან შედარებით ვიზიტორების რიცხვი 36%-ით ნაკლებია და 2019 წლის ოქტომბერში 284,000 ვიზიტორით მეტი იყო შემოსული, ვიდრე წელს ოქტომბერში, მათ შორის ტურისტების რაოდენობა 94,000-ით მეტი იყო. ანუ მიმდინარე წლის ოქტომბერში ყველაზე მეტი ვიზიტორია რუსეთიდან 110,000, რაც გასული წლის ოქტომბერზე 80,000-ით მეტია, თურქეთიდან 91,000, სომხეთიდან 73,000 და ისრაელიდან 24,000 და უკრაინიდან 15,000. აი ეს არის დინამიკა მიმდინარეში. უკრაინის თემას რომ დაუბრუნდეთ, ნელ-ნელა ჩნდება მეტი ინფორმაციები უკრაინელ ოლიგარქებზე და ბიზნესმენებზე, ვინც ომის დაწყებამდე უზარმაზარ გავლენებს ფლობდნენ ქვეყნის მართველობით კარზე, სხვა თამდებს იკეთებდნენ ერთად, ცხადია. რაც მოხდა ოლიგარქის დამსახურებულ სტატუსს, რომელიც აქამდე იყო ძალაუფლების ედგარ ბოროტად გამოყენება და ძალაუფლებაში ყოველთვის და აქამდეც ითვლებოდა ხელისუფლების, ანუ მართველობითი ძალაუფლება. თუმცა საქართველოს სიურეალიზმი, მე მგონი, ამასაც გადასწრება და დაამსხვრევს, ანუ ჩვენ მალე გვექნება ალბათ სრულიად უნიკალური ახსნა, განმარტება ეს ქართული ალბათ, თუ რა არის ოლიგარქია და მოდი ნუ გაუსწრებთ მოვლენებს წინ და დაველოდოთ საბოლოო რედაქციას, რასაც საქართველოს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო მიიღებს. მანამდე კი მივაშუროთ კლავ უკრაინას, სადაც თავად ოლიგარქებიც არაპროტესტებენ საკუთარ სტატუსს, რადგან აღარც არავის ახსოვს ეს სტატუსი, იმდენად არის ყველა ჩაბმული ქვეყნის დამოუკიდებლობის და ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლაში და აი ამ მხარდაჭერის ფერხულში. მილიარდერი და მეწარმე ინვესტორი რინატ ახმეტოვი უკრაინის უმდიდრესი მოქალაქეა, სხვა უკრაინელ ბიზნესმენების მსგავსად რუსეთის ფედერაციის დაწყებული სრულმასშტაბიანი ომის გამო მისი ქონების შეფასებაც წელს მნიშვნელოვნად
Şemtiz da da gada iche da. Forbes își pasă pe toamnă dat că bânde Ahmetovici cone ba 13 miliarde dolari săxteu da. Iscuernici să măștabitat. Umsculez carhneb sătar moib splau da. Da am jami de limonat să am bide mici cone bise pasă pe da corectire bolia. Xutim tel sam miatet miliarde dolari amte. Anu xutim miliard sam asi milioane. Anu gasul strătuiește mici cone ba. Iți mici gana xeu da. Ahmetovici Ucraina și umsculese industriul holdingi, sistem capitalist plobelia, romelis Mariupolis maștabit, atobit carhanas, metalurgul complex, magarusa da electrosadbursa controleps, omis dat ca bișemnec Mariupoli, intensivuri sabzolo mokmedebis, prontis hazadic, sadat snovilia, azostalis, carhanas, romelis aseve, Rinat Ahmetovi sakutreba, sarmoat genda, unobrivia samhedro mokmedebis, sponsor misii active, bisula dazianda, Carhnebis umetesobam ki operireba shetskvita, rats Ahmetovis konebis ganakhevrebis tavari ganmapirobebeli mizezia. Aghsanishnavia, rom mimdinare tslis ivnishi Ahmetovs sakutari media biznesis sakhmtsipostvis izulebit gadatsemas moutsia. Ahmetovis mier gadatsqvetilebis miqebis mizezi Ukrainis mtavrobis mier miqebuli akhali antioligarkhiuli kanonia, romelis oligarkhebs da miliarderebs მაუწყებლობისა და მედია გამოცემების ფლობას უგზავნოს. Ahmetovis Holding System Capital Management-ში შემოვალი ჯგუფი Media Group Ukraine-ს მოიცავს ისეთ პოპულარულ არხებსა და გამოცემებს, როგორიც არის Ukraina, Ukraina 24, NLO TV, Indigo TV, Ფეხბურთი, Donbass-ი, Sigma და 34 არხი. Ну, ეს არის ის რეალობა, რაც დადგა Ahmetovis თავს და ამასობაში Ukraina-ში მოხერხდა რამდენიმე საწარმო სრული ნაციონალიზაცია და მათ ფლობს უკვე სახელმწიფო და აქტივები ჩამოერთვა ძალიან ბევრ ბიზნესმენს, მათ შორის საქართველოსთვის კარგად ცნობილ იგორ კალამოისკისაც და ეს საწარმოებია მოტორსიჩი, ავტოკრაზა, უკრნანტი, უკტატ ნაფტი, ზაპოროჟა ტრანსფორმატორი და ვლადიმერ ზელენსკი მიიჩნევს ამას გადაუდებელ ღონისძიებად და აუცილებლობად ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გასაძლიერებლად და ეს აქტივები ჩამოწერილია როგორც ოლიგარქებისგან ასევე რიგითი უკრაინელების თანასაკუთრებიდან რომელთა ინვესტირება მოახდინეს ამ საწარმოებში და ეს საწარმოები ეკუთვნოდათ უკრაინელ ბიზნესმენებს და ოლიგარქებს ბოგუსლაევს, კონსტანტინე გრიგორიშინს, იგორ კალამოისკის, კონსტანტინე ჟევაგოს, ჩემო ბატონო და დღეს ეს ყველაფერი არის უკვე სახელმწიფო საკუთრებაში. Ამასობაში უკრაინული საავიაციო კომპანია ანტონოვის გენერალური დირექტორი ადასტურებს რომ უკრაინამ ახალი მრივას მშენებლობაზე, ანუ ან 225-ის მშენებლობა დაიწყო. ამჟამად მუშაობის პროცესი მსოფლიოს უდიდესი სატვირთო თვითმფრინავის დიზაინსა და ტექნიკურ მონახაზზე მიმდინარეობს, რომლის დასრულების შემდეგ ქარხანა უშუალოდ პროტოტიპის აწყობის ეტაპზე გადავა. გავრცელებული ცნობებით ახალი მრია წინამორბედზე დახვეწილი და მძლავრი იქნება, რაც მას ახალი მსოფლიო რეკორდების დამყარების შესაძლებლობას მისცემს. Მე მაინც შეგახსენებთ, რომ ან 225 მრია, ეს ანუ იგივე ოცნება, ესე ქვია ამ თვითმფრინავს, ამ ავიამზიც, მსოფლიოს უდიდესი სატვირთო თვითმფრინავი იყო, რომლის ერთადერთი ეგზემპლარი რუსეთ-უკრაინის მიმდინარე ომში ერთ-ერთ დაბომბვას ემსხვერპლა. 175 ტონიანი მრია კიევის მექანიკურ ქარხანაში აიწყო ჯერ კიდევ 80-იან წლებში და თვითმფრინავს ასობით მსოფლიო რეკორდი აქვს დამყარებული ასაფრენი წონისა და თვითამწეობით მრია 250 ტონამდე ტვირთის გადაზიდვა შეეძლო. Მოკლედ, აღსანიშნავია, რომ ახალი თვითმფრინავის მშენებლობის პროცესში ჩართულია ბრიტანელი მილიარდერი და ინვესტორი რიჩარდ ბრენსონიც, რომლის საავიაციო კომპანია Virgin Atlantic-ი უშუალოდ მონაწილეობს დიზაინის შედგენის პროცესში. Რა იქნება ახალი თვითმფრინავის ზუსტი ღირებულება ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ექსპერტები ვარაუდობენ, რომ დაახლოებით 9 მილიარდამდე ამ თემაზე ამ არაჩვეულებრივი საფრენის საშუალების აღდგენაზე და ახალ პროტოტიპზე დაიხარჯება. Ამ ომისა და ენერგოკრიზისის ფონზე გლობალური რეცესიის ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესებას ამერიკულმა Forbes-მა მსოფლიოს საუკეთესო დამსაქმებელი კომპანიების რეიტინგის გამოავლინა და 2022 წლის რეიტინგების შედგენის პროცესში 57 ქვეყნიდან გამოიკითხა შეხარ ჩემი ბატონი 150,000 დასაქმებული. მათ კომპანიები სხვადასხვა კრიტერიუმის მიხედვით შეაფასეს და მათ შორის არის სამუშაო პირობები, განვითარების შესაძლებლობები, კორპორაციული გავლენა, უნარების განვითარება, თანასწორობა, სოციალური პასუხისმგებლობა და ბრენდის იმიჯი. გამოკითხვის შედეგად Forbes-მა საუკეთესო 800 კომპანია გამოავლინა, მათ სათავეში კი კორეული ტექნოლოგიური გიგანტი Samsung-ია, რომელიც 266,670
ცამეტ თანამშრომელს ასაქმებს და ყველაზე მაღალ შეფასებებს იმსახურებს. აი ხა ვეკთავაზობთი მათეულს, დამსაქმებელი კომპანიებისა, რომელიც ამერიკულმა Forbes-მა გამოარჩია. Პირველ ადგილზე არის Samsung-ი, მას მოყვება Microsoft-ი, IBM-ი, Alphabet-ი, Apple-ი. Ეს ხუთეულს და მეორე ხუთეულს უკვე კრავს Delta Airlines-ი, Costco, Adobe, Southwest Airlines-ი და Dell-ი. Dell-ი, რომელიც 133,000 ადამიანს ასაქმებს, შემდგომ უკვე მოდიან Lockheed Martin-ი, Kisco, BMW, Amazon-ი, Decathlon-ი, Adidas-ი, Airbus-ი, Ferrari, Fraunhofer-ი და Reliance Industries, რომელიც 230,000-ის დამსაქმებელია ინდოეთში. Სხვა შორის, ამის გახსენებაზე, რაც Forbes-ში ამოვიკითხე, სხვა შორის ესეც რუსულ Forbes-ში ამოვიკითხე, იმ რუსულ Forbes-ში, რომელიც აღარც იბეჭდება რუსეთში და მთელი გუნდი ონლაინ შრომობს დუბაიდან და მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში არიან მიმოფანტულები. Მოკლედ, ამერიკის ფინანსთა სამინისტრო და სახელმწიფო დეპარტამენტი მოუწოდებენ მსხვილ სისტემურ ამერიკულ ბანკებს, რომ ბოლომდე არ გაწყვიტონ კავშირები რამდენიმე რუსულ საწარმოებთან სანქციების მიუხედავად და საუბარი ფინანსირების არხების და ანგარიშწორების არხების შენარჩუნებაზეა ამერიკულ დოლარში ისეთ სტრატეგიულ საწარმოებთან, როგორიც არის Ural-Kalia, Fosagro, Gazpromi. Bloomberg-მა გაავრცელა ეს ინფორმაცია. არ ვიცი. ეტყობა გამორჩა Bloomberg-ის ინფორმაციის გავრცელებისას კრემლის გათხოვით უზრუნველყოფა სახაზინო სამსახურის წარმომადგენლების განმარტებით რაღაც შემზღუდავი ღონისძიებებიო არ ეხება ჰუმანიტარული დახმარების და სოფლის მეურნეობის მიმართულებებს. აქამდე ენერგეტიკასაც და ელექტროენერგიას რო არ ედო სანქციები, ეს ისედაც კარგად ვიცოდით. შესაბამისად ეს ინფორმაცია მოწმდება BMG-ს ანალიტიკოსების მიერ და უფრო მეტ შემოგთავაზებ. ამასობაში იტალიის მთავრობა რუსული ლუკოილის საკუთრებაში არსებული ქარხნის შესაძლო გაყიდვის საკითხს განიხილავს იტალიის ინდუსტრიის მინისტრის ალდო ურსოს ინფორმაციით. სიცილიაში მდებარე ქარხნის შესაძლო გაყიდვა ქვეყნისთვის საწვავის წარმოების დაკარგვისა და სამუშაო ადგილების შემცირების თავიდან ასაცილებლად განიხილება. ისაბის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა იტალიის სრული გადამამუშავებელი მოცულობის დაახლოებით 20% შეადგენს და ქარხანაში დასაქმებულთა რაოდენობა კი იტალიის ერთ-ერთი ყველაზე ღარიბ რეგიონში 1000 პირს აღწევს. ლუკოილი ისაბის გაყიდვის მიზნით მოლაპარაკებებს ამერიკის შეერთებული შტატების საინვესტიციო პლატფორმა Crossbridge Energy Partners-თან აწარმოებს და გარიგების დასრულება რუსულ გაზზე მიახლოებული ემბარგოს ფონზე ქარხნის ფუნქციონირების გაგრძელებას უზრუნველყოფდა. მიუხედავად ამისა, Financial Times-ი ინფორმაციით რუსულმა ჯგუფმა Crossbridge-ის შემოთავაზება უარყო, რაც ზეწოლას ზრდის იტალიის მთავრობაზე ქარხნის გაკოტრების თავიდან ასაცილებლად სწრაფად იპოვოს გამოსავალი. ცნობისთვის, ნავთობის ემბარგო 5 დეკემბრიდან იწყება და სწორედ ამიტომ მინისტრი ალდო ურსო იმედს გამოთქვამს, რომ ლუკოილი განაგძობს საქმიანობას სიცილიაში ან სურვილის შემთხვევაში ბიზნეს იტალიელ ან უცხოელ ინვესტორს მიხიდის. Twitter-ის ტრენდს თამუშაოდან თანამშრომლების დათხოვნაზე მეტა ანუ Facebook-ი, რომელიც დადის ახლა საქმიანი ჭორები, რომ ასევე აპირებს უმძიმესი ფინანსური წლის გამო რამდენიმე 1000 დაითხოვოს და როგორც წერენ, ეს იქნება Facebook-ის ისტორიაში, Meta-ს ისტორიაში არსებობს ყველაზე მნიშვნელოვანი შემცირებები, მაგრამ Twitter-ს რომ დაუბრუნდეთ, მან ეთყობა ისე შევიდნენ ხალხის სამსახურიდან გაშვების ეშხში, რომ ახლა გაშვებულებს უკანაბრუნებენ და აცხადებენ, რომ შეცდომა მოგვივიდა და არ უნდა გაგეშვიდო. ხელთ გადაგაყოლეთო, ნაბანწყალს გადაყოლეთო და ბოდიშიო. ეს გარეში არ გამოვა არაფერიო, მათ შორის არც ტექნიკური ცვლილებებიო და მოკლედ დაბრუნდითო. მოკლედ რაც არის, როგორმე უშველია Twitter-ში თავს, ამაშობაში კიდე მინდა წარმოგიდგინოთ აგერ ჩემო ბატონო, პირველი NFT ავტომატი, რომელიც 100 ფუნტის რომელიც გარკვეული თანხის ნაცვლად გთავაზობთ კონვერტს, თუ ორთები ეს მაინც 10 ფუნტი არის, 10 ფუნტად, სადაც დატანილია QR კოდი, რომელიც გაწვდით NFT პლატფორმაზე, გაწვდით აი ამ QR კოდს დატანილს კონვერტზე თავისი NFT-თი და სხვა შორის მინდა რომ აი ამ თემას თვალყური ადევნოთ, რაც სიახლეებს ეხება ჩვენი პარტნიორებისგან, MyCoins-ისგან, რომელიც მუდმივად თავსდება ჩვენს და მათ საიტზე, ძალიან ბევრ საინტერესოს მოისმენთ MyCoins-ისგან. საზრიანი და ჭკვიანი ხალხი არის და ძალიან ხარობ მათთან პარტნიორობით და იმ მიმოხილვებით, რაც ერთობლივად მზადდება. ამასობაში Forbes-ის ახალი
რიგით მეხუთე გამოცემა დაიდო, ახეთ რა გამოვიდა. Და ეს ინფრასტრუქტურა, ინფრასტრუქტურას მეხუთე გამოცემა. Არ ვიცი ხა, იცი თუ არა, რომ აი ამას გამოვცემთ Tegeta Holding-თან ერთად პარტნიორობაში. Ყოველთვიურად, ეს რაღაცა გამორჩეული და კარგი გამოდის, მაგრამ აი ამ გამოცემამ, არ ვიცი, ნამდვილად ყველა მოლოდინს გადააჭარბა, როგორც ყდის გმირით, ასევე ყდის დიზაინით. დიზაინი სერგან მსიწვერიძესაა, ფოტოზე ხათუნა ხუციშვილმა იმუშავა, ხოლო ყდაზე გიორგი მირცხულავაა, რომელიც კომპანია Bemonstar უძღვება და მადლობა ღმერთს, რომ არეშვება მშენებლობას და ინფრასტრუქტურას, ენერგეტიკაში და თაობების წინ დაკოქილ საქმეს. Საგვარეულო დაგძელებს. Ბევრ საინტერესო ამბებს ნახავთ ამ გამოცემაში. Porsche-ზე ბევრს წერ. Მისი IPO-ს ისტორიის წარმატებაზე, ქართულ წარმატებაზე, რომელზეც Tegeta Holding-ში შემოვალი Porsche-ს ცენტრის დირექტორი პეტრე ზაგაძე საუბრობს. საუბრობს ახალ არაჩვეულებრივ შოურუმზეც, რომელიც Tegeta-მ გახსნა რამდენიმე კვირის წინ. Ну, კიდევ ბევრი ამბებია ტრადიციული ლიდერბორდებით, რეიტინგებით თუ ანალიტიკით, მოკლედ, მაგრამ მოგეწონებათ და გაერთობით, მე იშვიათად მომწონს ჩვენი. Просторот ჩემი, просторот ჩვენების ნამუშევარი თითქმის ყველაფერი მომწონს. Აი საკუთარი თითქმის არაფერი, მაგრამ ეს ის გამოცემა, ეს ის სერია, რომელიც მართლა ვამაყობ და გამორჩეულად სამაგალითოა და მადლობა Tegeta-ს ამ პარტნიორობისთვის, ფორბსის სახელით.